მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით მოვისმინეთ ჩვენ დეპუტატის შეფასება და ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა არასამთავრობო ორგანიზაცია EMC-ს ანგარიში, რომელმაც შეაფასა თუ რა მოხდა 2021 ივნისს და აქ საუბარი იყო პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტებაზე. სწორედ EMC-ს წარმომადგენელი ანა ნასრაშვილი გვერდთობა ახლა პირდაპირ ეთერში და აი ამ შეფასების დეტალებს სწორედ მისგან მოვისმენთ. ანა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. აი 2021 ივნისის ღამის მოვლენებს აქვს ერთგვარად ორი ნაწილი. პრინციპში ხელისუფლებაც ასე ყოფს, რომ თავიდან იყო გარკვეული ტიპის საფრთხე უშუალოდ პარლამენტის ტერიტორიის წინ და შემდეგ ვიცით რა მოხდა უკვე ამ პერიმეტრის გასუფთავების შემდეგ. აი მეორე ნაწილიდან დავიწყოთ, რა მასშტაბის დარღვევებზე შეგვიძლია საუბარი საკითხის შესწავლის შემდეგ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. 20 ივნის აქციასთან დაკავშირებით დიახ, EMC-მ გამოაქვეყნა პირველადი სამართლებრივი შეფასება, რომელიც არსებითად ეყრდნობა საზოგადოებაში საჯაროდ გავრცელებულ ინფორმაციას და ჩვენ დღემდე ველოდებით სხვადასხვა უწყებიდან დამატებით ინფორმაციას, რომელიც ასევე იქნება ასახული. ჩვენს შეფასებაშიც განვითარებული მოვლენები 20 ივნისს შეიძლება ორად დაიყოს. პირველი, ეს არის დაახლოებით 12 საათამდე აქციის მონაწილეების მხრიდან და გარკვეული ჯგუფის მხრიდან დესტრუქციული ქმედებები, რომელმაც სამართალდამცავ ორგანოს მისცა სამართლებრივი საფუძველი და ლეგიტიმაცია იმის, რომ გადაწყვეტილება მიეღოთ აი ამ შეკრების შეკრებაში ჩარევის თაობაზე. და მეორე ნაწილი არის უკვე დაახლოებით ღამის 2 საათის შემდგომ განვითარებული მოვლენები, კერძოდ სამართალდამცავთა მხრიდან განხორციელებული ქმედებები, მათ შორის მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ. მეორე ნაწილთან დაკავშირებით განსაკუთრებით პრობლემური, რაც აი ამ შეფასებაში გამოიხატა, იყო ის, რომ პოლიციამ პირველი არ გამოიყენა მოლაპარაკების რესურსი აქციის მონაწილეებთან, აქციის ორგანიზატორებთან და ფაქტობრივად ყოველგვარი სტრატეგიის და გეგმის გარეშე მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში აი ამ აქციის და მონაწილეთა ტერიტორიიდან და საკმაოდ გაურკვეველი ტერიტორიიდან განრიდება. მოლაპარაკების ნაწილზე და გაფრთხილების აუცილებლობაზე, როდესაც საუბრობთ, აქ მათ შორის მოიაზრება ისიც, რომ აქციის მონაწილეებისთვის მთელი ღამის განმავლობაში აქციის დაშლის დაწყებიდან იყო გაუგებარი, რა ტერიტორიის დატოვების თაობაზე იყო სამართალდამცავების მოთხოვნა და რა ტერიტორიაზე შეკრება ან ყოფნა იქნებოდა კანონის ფარგლებში მოქცეული. ეს არის, ანუ ანა, ორივე მხარეს არის გარკვეული პასუხისმგებლობა, ხო? ესე შეგვიძლია ვთქვა, ორივე მხარეს პროცესების დასაწყისში ეს პასუხისმგებლობა ეხება ოპოზიციის ნაწილსაც, ასე ამბობს EMC, და შემდეგ შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ სამართალდამცველების პასუხისმგებლობაზე. თუმცა რა შეგვიძლია ვთქვა პროპორციაზე ამ ორი პასუხისმგებლობის? ჩვენ შეფასებაში ცალსახად არის ასევე ნათქვამი, რომ ორივე მხარეს არის განაწილებული პასუხისმგებლობა და თავდაპირველი პასუხისმგებლობა გადასული იყო აი ამ დესტრუქციული ჯგუფების მოქმედებებზე და ასევე იმ პოლიტიკურ ძალებზე, რომლებიც ჩართულები იყვნენ აი ამ პროცესში. და ვიცით, რომ სწორედ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის განცხადებას მოყვა თავდაპირველად დაახლოებით 10 საათისთვის აი ეს შეტაკება, პირველი შეტაკება პოლიციასთან. და ამის შემდგომ პასუხისმგებლობა არსებითად გადავიდა სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებზე. იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით 12 საათზე ცრემლსადენი გაზის გამოყენებასთან ერთად ძალიან მოკლე პერიოდში, დაახლოებით 15-20 წუთში, პირდაპირ იქნა გამოყენებული რეზინის ტყუები. შეფასებაში ასევე ცალსახად დგინდება ის, რომ რეზინის ტყუების გამოყენების ყოველგვარი სტანდარტი იყო დარღვეული, მათ შორის პირველი ის, რომ ეს გამოყენებული იყო მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ და მათ იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც არც რაიმე საგნით, არც ძალადობრიობით გამორჩეულები არ იყვნენ. მეორე პრობლემა იყო ის, რომ არაპროპორციულად ყოველგვარი ინდივიდუალიზების გარშე ხდებოდა აქციის მონაწილეების დევნა და ჩვენ ვიცით, რომ მთელი ღამის განმავლობაში შესაძლებელია პრობლემური იყო გარკვეული ჯგუფი ამ შეკრების და მანიფესტაციის, თუმცა პრობლემა იყო ისიც, რომ დაკავებები, ასევე არასათანადო მოპყრობის სავარაუდო ფაქტები ხორციელდებოდა აქციის პრობლემური და შესაძლოა ძალადობრივი დემონსტრანტების მიმართ, ისევე როგორც მშვიდობიანი
ჯობიანი მონაწილეების მიმართ, რომლებსაც რაღაც კონკრეტული კანონდარღვევა თუ სამართალდარღვევა არ ქონდათ ჩადენილი. ანა მთავარი საკითხი არის პოლიტიკოსების მხრიდან ეს იყო თქვათ ერთეული პრობლემა თუ ამანაჩვენა სისტემური ხარვეზები, რადგან მაშინ როცა საუბრობთ ჩინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობაზე, სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, ხომ? რა მასშტაბის იყო ეს ყო ერთეული გადაცდომა თუ ამანაჩვენა მთელი სისტემის პრობლემა. აი იმ ფაქტების აღრიცხვის შედეგად რაც შეიძლება ხომ თქვენმა ორგანიზაციამ ამ თემაზე რა თქმა შეიძლება. Პოლიციის მხრიდან არაპროპორციული ძალის გამოყენებასთან დაკავშირებით ჩვენ ნახეთ არაერთი უმძიმესი კადრი, თუ როგორ ხდებოდა სპეციალური საშუალების რეზინის წყვების გამოყენება და დგინდება ისიც, რომ ფაქტობრივად ყოველგვარი თანმიმდევრობის და ყველა ინსტრუქციის და საერთაშორისო სტანდარტის დარღვევით მოხდა აი ამ აქციის დაშლისთვის აუცილებელი სპეციალური საშუალებების გამოყენება. ჩვენ ვიცით რომ კონკრეტული სამართალდამცავების მხრიდან ინდივიდუალურ გადაცდომებზე გვესაუბრება შინაგან საქმეთა სამინისტრო და ასევე ვიცით რომ მიმდინარეობს გამოძიება პროკურატურაში სწორედ კონკრეტული პოლიციელების მხრიდან. თუმცა ცალსახად უნდა ითქვას ის რომ ეს რომ წყოფილიყო კონკრეტული პოლიციელების ინდივიდუალური და თვითნებური გადაწყვეტილება ძალის არაპროპორციული ძალის გამოყენების თაობაზე, ეს გაგრძელდა მთელი ღამის განმავლობაში და სამართალდამცავ სტრუქტურა შინაგან საქმეთა სამინისტროს და მის მენეჯმენტს ეკისრება პასუხისმგებლობა იმის თაობაზე, რომ თუ კი იყო გაცემული ბრძანება რეზინის წყვების გამოყენებაზე, ამის საჭიროება არ არსებობდა და თუ სამინისტრო უარყოფს, რომ მათ ამგვარი ბრძანება გასცეს და ეს პოლიციის თანამშრომლობა ინდივიდუალურად საკუთარი ჯანმრთელობის და სიცოცხლის დაცვის მიზნით გადაწყვიტას, მაშინ ის ინტენსივობა და ჭარბი საპოლიციო ძალის გამოყენება, რაც მთელი ღამის და გამთენიისას ვნახეთ ჩვენ, ეს მაინც აკისრებს სამინისტროს და მის მენეჯმენტს პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღების ვალდებულებას. ბოლო კითხვაც მაქვს, ჩვენ მოვისმინეთ სხვადასხვა განცხადებების შედარებაზე, თქვათ 7 ნოემბერთან 26 მაისთან, ბუნებრივია არ ვადარებ თქვათ სისასტიკის მასშტაბს ან დაზარალებულებს, აი საინტერესოა შედარება სახელმწიფოს მიდგომის მხრივ, სახელმწიფო რეაგირების მხრივ, რადგან ეს შედარება არ სიამოვნებს არც ოპოზიციას და არც ხელისუფლებას ისეთი თემაა. საინტერესოა რა ანალოგია ამ სამ ძალიან ძიმე ფაქტს შორის, სწორედ სახელმწიფოს როლის თვალსაზრისით, დარბევის შემდეგ მომხდარი რეაგირების თვალსაზრისით თქონდათ. დარბევის შემდგომ სახელმწიფოს რეაგირება საკმაოდ ბუნდოვანია დღემდე. პირველი ის ვიცით ის, რომ ფაქტობრივად პოლიტიკური პასუხისმგებლობა დღემდე აღებული არ არის იმ უმძიმეს მოცემულობაზე, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს და ვიცით, რომ დაზიანებულია 34-ზე მეტი ჟურნალისტი, უამრავი ადამიანი, მათ შორის მძიმე დასახიჩრების ფაქტები არსებობს და გვაქვს საჯაროდ გავრცელებული კადრები, თუ როგორ უსწორდება რიგ შემთხვევებში სამართალდამცავი მშვიდობიან დემონსტრანტებს და არა მხოლოდ. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ პასუხისმგებლობა პოლიტიკურის და სამართლებრივის ძალიან მოკლე ვადებში იყოს გამოკვეთილი. ჩვენ ვიცით, რომ მიმდინარეობს გამოძიება და ჩვენ დღეს მოვისმინეთ პროკურატურის განცხადება იმის თაობაზე, რომ გამოძიებას დაემატა კიდევ ერთი მუხლი და წარიმართება გამოძიება ამბოხების სახელმწიფო გადატრიალების მუხლით. რა თქმა უნდა, აი ეს გარემოებაც აჩენს გარკვეულ ასოციაციებს და ისტორიული გამოცდილება ჩვენ გვაჩვენებს იმას, რომ აი ამ მიმართულებით გამოძიების და სამართლებრივი პროცესის წარმართვა ხშირ შემთხვევაში და ბოლო წლებში სახელმწიფოს მხრიდან გამოყენებული იყო ხოლმე იმისთვის, რომ პროტესტი ყოფილიყო გადაფარული. Და გარდა ამისა პრობლემა არის ისიც, რომ სამართალდამცავი ორგანო და მართლმსაჯულების სისტემა არ სარგებლობს მაღალი ნდობით და აი ამ განცხადების პრობლემურადაც იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ გვქონდეს მოცემულობა, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან აი მოხდა ის, რომ აიღეს პასუხისმგებლობა, შესაძლებელია მეტი ნდობა ყოფილიყო აი ამ განცხადების მიმართ. და მადლობა ანა, მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩართვისთვის. ანა ნასრაშვილს, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტ რუსმა